კლუბის ხომი არის ჩემთვის მეორე ოჯახი. აქ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს და ამ გუნდს ემილია ბოლომდე ვენდო, რადგან ძალიან კარგი მეგობრობა ისია. ჩემი ოჯახია რაგის კლუბს. ჩემთვის რაგის კლუბის ხომი ოჯახი არის, სადაც ბევრი რაღაცა ვისწავლე და უფრო მეტი სწავლა და განვითარებაში ვიყავ. რაგის კლუბის ხომი არის იმხელა პასუხისგებლობა, რომ არ ვიცი, ძნელია აღწერო. რაგის კლუბის ხომი 2017 წელს შეიქმნა. გუნდი აფხაზეთიდან დევნილი ზუგდიდში მცხოვრები 2007-2008 წელს დაბადებული ვაჟებით დაკომპლექტდა. მასწავლებელი იყო ჩვენ სკოლაში მოვიდა და მაშინ მქონდა ზუსტად ორჯერ ეს თამაში ნანახი, ძალიან მომეწონა და მაგის გამო გადავწყვიტე რომ ეთამაში არა ჩემო პასლები დაიერნენ და მე დღესაც მიჩემოვიდა. ჩემმა მეზობელმა მითხრა რომ დავინტერესდი ამ თამაშის შესახებ და მომეწონა და შემოვიდა. პირველ ორ წელიწადში გუნდმა 38 თამაშიდან 20 მოიგო, 15 წააგო და 3 ფრედი თამაშა. ბოლო ორ წელიწადში კი 25 თამაშიდან 21 მოიგო, 3 წააგო და 1 ფრედი. მოიგო ქუთაისელი მორაგბის საბა მაღლაფერიძის სახელობის ხსოვნის ტურნირი, საბას თასი. ოთხი წლის მანძილზე ვარჯიშობ ზუგდიდში, სპორტკომპლექსის უკან მდებარე მოედანზე. არ გვაქვს გასახდელი და ნორმალური პირობები, თუმცა ამის მიუხედავად ვცდილობთ გუნდში გაწევრიანებული მოთამაშეებისთვის ჯანსაღი ღირებულებების მიწოდებას. რაგბის კლუბ სოხუმში გაწევრიანებით 20-მდე მოზარდი მოწყდა ქუჩას და შეეცვალა პრიორიტეტები. სხვანაირად იქნებოდა, მე არ ვიქნებოდი ესეთი ჯამთელი და მეგობრებიც არ მეყოლებოდა ესეთი. ძალიან კარგი სპორტია, დაგეხმარება ერთმანეთთან ურთიერთობაში, გავიცნობ მომენტი მეგობარ. კარგი სპორტია და გუნდური თამაში. ნაკრებში მინდა რომ მოხდე. მინდა რომ ნაკრებში. რავი, რაგის ვაქცინა. ვაქცინა და ეროვნულ ნაკრებში მინდა თამაში. ეს გუნდი არსებობს კეთილი ადამიანებისა და კომპანიების შემოწირულობებით. 2021-2022 წლის სეზონისთვის ჭირდება 38,000 ლარი. თანხა ორი მწვრთნელის და მენეჯერის ერთი წლის ანაზღაურებას. დასავლეთ საქართველოს სარაგბო ფესტივალებზე ბავშვების ტრანსპორტირებას და კვებას. სამი გუნდისთვის სათამაშო ფორმის სამ კომპლექტს და საზაფხულო შეკრებას სჭირდება. ჩვენ თქვენი დახმარების იმედი გვაქვს. ანგარიშის ნომერი შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოს პირველივე კომენტარში.